Ჯაზის კიდევ ერთი შემსრულებელი, რომელიც ისტორიას დარჩება. ასე აფასებენ ტანია მარიას მუსიკოსები. მომღერალი ცეცხლოვანი ქვეყნიდან თბილისში კიდევ ერთხელ მომღერებს. როცა პირველად ტანია მარია გამოჩნდა ფართო მსმენელის წინაშე, ეს იყო 1973 წელს ალბომი ჯაზ სამბა, რომელიც გააკეთეს დიდმა ჯაზ მუსიკოსებმა ჩარლი ბერდი, სტენ გეტსი, ლუიშ ბონფა და მათ შორის ტანია მარია მღეროდა. საქართველოში მეოთხედ ჩამოვიდა, აქ მისთვის მაყურებელი ძალიან ახლობელია, როცა თბილისშია თავს პოპ მუსიკოსად გრძნობს. გახმაურდა ეს ინფორმაცია თვითონ საქართველოში თავის თავს ეძახის პოპ მომღერალს, იმიტომ რომ საკმაოდ ცნობილია უკვე და რაღაცა როგორც ჯაზ მომღერლებს ახასიათებთ, რომ ძალიან ვიწრო წრეში არიან ცნობილები, ეს საქართველოში უკვე ტანიას ეს აღარ ეხება. ჩემი ვიზიტის მთავარი მიზანი ბრავო რეკორდსის გახსნას უკავშირდება. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ მალე ხმის ჩამწერი სტუდია გექნებათ. ეს ერთ-ერთი აუცილებელი ფაქტორია მუსიკის განვითარებისთვის. ვიზიტის ფარგლებში ასევე ვაპირებ ქართულ მაყურებელს კიდევ ერთი ლამაზი საღამო ვაჩუქო. შევასრულებ იმ სიმღერებს, რაც თქვენ იცით და რაც გიყვართ. მოუთმენლად ველი იმ დღეს, როდესაც ერთად შევიდებით. კოსმოპოლიტური მუსიკისა და ლათინოამერიკული ჯაზის სინთეზი. სწორედ ის რითაც ტანია მსმენელს იპყრობს. ამჯერად ბრაზილიელი მომღერალის მომაჯადოვებელი მუსიკა ქართულ მაყურებელთან ერთად ხმის ჩამწერ სტუდია ბრავო რეკორდსის გახსნას ეწყვნება. ქალბატონი ტანია მარია არის უმაღლესი კლასის მუსიკოსი. ეს ამაზე არაერთი მისი ალბომი მეტყველებს, ვისაც ასე ვთქვათ, ყური აქვს მოისმინოს და თვითონ ის ფაქტი, რომ ქალბატონი ტანია ჩამოდის ჩვენი სტუდიის ბრავო რეკორდსის, ჩვენი რეკორდ ლეიბლის გასახსნელად, ეს არის უდიდესი მოვლენა. ბილეთები ჯერ კიდევ არის, ვისაც შეუძლია, შეუძლია იყიდოს ბილეთები და დაესწროს ამ კონცერტს. ტანია მარიას კონცერტი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება. მომღერალის თხოვნით ის შავ როიალზე დაუკრავს. საღამოს მუსიკოსი ქართველ მაყურებელს ბევრ სიურპრიზს პირდება.